მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა გიწერიათ ბედის ხაზზე? რაც აუცილებლად მოხდება. რა უნდა იცოდეთ? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყუთი ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რა გიწერიათ ბედის ხაზზე? ის რაც აუცილებლად მოხდება. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ. ის რაც აუცილებლად მოხდება, რა გიწერიათ ბედის ხაზის მიხედვით? უახლოვესი მომავალი. აქ ჩანს ორიანის თასები. შეხვედრა საყვარელ ადამიანთან, კარგი გაცნობა. აი ერთმანეთი რომ მოგეწონებათ, აი ისეთი გაცნობა. და ორივე რო იქნებით რაღაცა აღთოვანებულები ერთმანეთით. ისეთ დონეზე იქნება ეს მოწონება. როგორც ეთყობა, ეს პირად ურთიერთობას ეხება, რა თქმა უნდა. შემდეგ ხუთიანის მონეტები ჩანს. ხუთიანის მონეტები, რომ გითხრათ, რომ ეს ძალიან ისეთი ღრმა სიყვარული იქნება, ამ ეტაპზე არ ჩანს. ჩანს უფრო გართობა, უფრო მსუბუქი ფლირტი. აბა ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ათიანის კვერთხები ამოვიდა აქ. მისი სურვილი თქვენთან ყოფნის ძალიან დიდი უტოლვა აქვს, ძალიან დიდი სურვილი აქვს. ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ თქვენთან დაამყაროს ურთიერთობა. და ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ. ოთხიანის თასები. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ამ ეტაპზე იცით რა არის, თქვენ თავს იკავებთ. იმიტომ რომ მის წინადადებას მას უნდა თქვენთან, ასე ვთქვათ, ინტიმური ურთიერთობის დამყარება, უფრო მეტი რომანტიკული, ასე ვთქვათ, მომენტების შექმნა თქვენ ცხოვრებაში და თავის ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ მის წინადადებას არ ღებულობთ. ეს ამ ეტაპზე თქვენთვის, აი როგორც თქვენთვის მიუღებელია. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, ამ გაცნობის, აი ამ ეტაპზე. აბა შემდეგ ვნახოთ, აი ეს მისი გრძნობები მაინტერესებს, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები ნიშნავს, რომ რაღაცა დონემდე, რაღაცა დონეზე მიდის მისი გრძნობები თქვენს მიმართ და ინტერესი და რაღაცა ჩერდება. ჩერდება, ალბათ ეს დამოკიდებული ამაზე, თუ თქვენგან საპირისპირო პასუხიც უნდა დაინახოს იმან, საპირისპირო ნაბიჯი, ხო? რომ თქვენ უნდა გადადგათ რაღაც საპასუხო ნაბიჯი მის შემოთავაზებაზე. მაგრამ ასეთ რამეს ის ვერ ხედავს და ამიტომ, რომ თქვენ დააპაუზა ეს ურთიერთობა. შემდეგ ვნახოთ, აქ ჩანს რაღაც გაჭიანურებული, უკვე დროში გაწელილი ეს ურთიერთობა. პიროვნებას, რომლისთვისაც ეს ურთიერთობა არ მოიაზრება რაღაც სერიოზულ ურთიერთობად. და ვნახოთ, აბა მისი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების. მისი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების. ისი დიდი მოთმინებით ეს ადამიანი არის იმედით. იმედით, რომ გაგრძელდება ეს ურთიერთობა ისე, როგორც მას სურს. ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ცხრიანის თასები. პიროვნება, რომელიც კმაყოფილია ამ ურთიერთობით. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ და ეხლა უკვე გადავალ უშუალოდ თვითონ საუბრის თემის ძირითად თემაზე. რა გიწერიათ ბედით? ხო, ესე იგი, პიროვნება, რომელიც ჩანს გრძნობებში. კარგით, ეს უცბად რაღაც ამოვიდა, ესე აი ესეთი პირადი საკითხი ამოვიდა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია. და ახლა მე მაინტერესებს, რა გიწერიათ ბედით უახლოვეს მომავალში? რა გიწერიათ?
რა გიწერიათ? 4-იანის მონეტები. თქვენ ცხოვრებაში დგება პერიოდი, როცა უნდა იყოთ ხელმომჭირნეთ. Ანუ რითი თქმა მინდა, ფინანსური თქვენი ფინანსური მდგომარეობა, თქვენი ფინანსური კალათა არ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ისეთი ხელგაშლილი იყოთ, როგორც ადრე იყავით, რაღაც ცოტა ხნის წინ. აბა ნახოთ პერსპექტივა თქვენი, თქვენი პერსპექტივა. კიდევ რა შეიძლება, აბა რა, კიდევ რა სიტუაცია ჩანს? რა გიწერიათ ბედით უახლოს მომავალში? კიდევ აბა ნახოთ. ხუთიანის მონეტები. თქვენი ფინანსური მდგომარეობა უნდა გადაიხედოს. აქ რაღაც გადინება ჩანს ფინანსური. აი აქ დიდი ყურადღება საჭირო და დიდი ძალისხმევა საჭირო, რომ იყვნენ არ გაფუჭდეს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. აბა ნახოთ კიდევ რას ხედავს კარტი, რას ხედავს კიდევ თქვენი მომავლიდან, აბა მომავლის ხაზი. რა გიწერიათ თქვენი ბედით? აბა ნახოთ 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები აქ ჩანს. ესე იგი მონეტები, ხო, ხვდებით არა? აქ ჩანს, ესე იგი მომჭირნეობა ფინანსური, რო იტყვან უკვე რაღაც რყევებია თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება სამსახურის შეცვლაც გამოჩნდეს. შემდეგ ჩანს 7-იანის მონეტები, აქ ჩანხართ უკვე მარტო თქვენ, რომელიც ადამიანი, რომელსაც თან გარდა იმისა, რომ ფინანსური მდგომარეობა მაინცამაინც არ აქვს ისე კარგად სახარბილო მდგომარეობაში, გარდა ამისა ამ ადამიანს აკლია კიდევ პირადი ურთიერთობაში ჰარმონია, პირად ურთიერთობაში ჰარმონია და განიცდის ის თავის მარტოობას. კიდევ აბა, კიდევ რა მოგელით აბა ცხოვრებისეული ხაზიდან? აბა კიდევ რა მოგელით? რა ღირსშესანიშნავი რაღაცა მომენტები, აბა ვნახოთ ღირსშესანიშნავი მომენტები. 3-იანის მონეტები. 3-იანის მონეტა. 3-იანის მონეტები, ეს არის რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, როცა შეიძლება სწავლა, შეიძლება მიგრაცია მოხდეს, შეიძლება იცით რა არის, აი რაღაც თითქოს ვიღაცა გეხმარებათ, იცით, რომ რაღაცა სწორგზაზე დაგაყენოთ. დახმარება, სწავლა, რაღაცა გაძლიერება, რაღაც თავის საშველად, თავის შველისთვის, რაღაცა თავის რო იხსნათ, რაღაც ჩიხური მდგომარეობიდან, აი ეს კარტია, გესმით? აი ეს კარტია. აბა კიდევ რა მოგელით აბა ბედის ხაზიდან, აბა კიდევ რა მოგელით მომავლიდან? აბა ნახოთ, სულ მონეტებია, მოდის საოცარი პირდაპირ. 9-იან, ეს არის 10-იანის მონეტები. აქ არის საუბარი უძრავ ქონებაზე, არის საუბარი რაღაც ბიზნესზე, საქმიანობაზე. არ არის გამორიცხული, რომ საუბარი იყოს აგრეთვე დაოჯახებაზე, თქვენს დაოჯახებაზედაც და თქვენს თუ არის ასეთი ვინმე სასიყვარულო პარტნიორთან თქვენი დიალოგიც. ხო, აბა ნახოთ. სულ მონეტები ამოვიდა. ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ცუდი არგანი, ეს არის კარგი არგანი, მშვიდობიანი ოჯახის, აი ოჯახის რაღაცა ფუძეზია საუბარი, გესმით? ოჯახურ სიტუაციაზეა საუბარი. აბა კიდევ რა მოგელით? კიდევ რა მოგელით ახლობა, ახლო მომავლიდან? აბა ნახოთ. აი ნახეთ, ეს არის იმედგაცრუება. რატომ ამოდის ესეთი არკანები, არ ვიცი. ტუზის თასები, იმედგაცრუება. კი, ერთის მხრივ ზოგჯერ შეიძლება კარგი იყოს ეს არკანი. ვნახოთ აბა რასთან დაკავშირებით ამოდის ეს არკანი. ეს არკანი ამოვიდა 3-იან კვერთხებთან, 3-ის კვერთხებთან ერთად. თქვენი გზაზე, გზა გაქვთ ჩაფიქრებული, რომ გაემგზავროთ სადღაც იმ მიგრაციაში, ან რავე რაღაცა გზა გაქვთ ჩაფიქრებული და იმედგაცრუება ამ გზასთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით იყო ეს გზა? აბა ნახოთ, აი ნახეთ, ეს არის 7-იანი, 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები. ეს არის თქვენი მონდომება, რაღაცა უფრო ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით თქვენი მონდომება, რომ აი ბრძოლა, მთელი მონდომება, რომ აღიდგინოთ თქვენი ადგილი, აი თქვენი სტატუსი თუ თქვენი პოზიცია და თქვენი აი ეს დიდი მონდომება ჩანს აი ამ ბრძოლაში.
კიდევ რას ხედავს, აბა თქვენი მომავლიდან რა მნიშვნელოვანი მომენტია, აბა რა მნიშვნელოვანი მომენტი მოდის. ეს არის შვიდიანის ყვავი, შვიდიანის ყვავი, ანუ იგივე ხმლების შვიდიანი. ხმლების შვიდიანი, ეს არის შემოკარგო ენერგიის ხარჯვა. იცით რა არის სამწუხაროდ, არა მოდის ახლა ისეთი არკანი, არკანები რომ მე თქვენ გითხრათ და გული გაგიხაროთ. არც ვალამაზებ ინფორმაციას, ხომ გესმით? რაც ამოდის, იმას ვამბობ. ეს არის ენერგიის ხარჯვა, ენერგიის ხარჯვა, რომ რაღაც გაიუმჯობესოთ რაღაცა თქვენი ყოფა. გესმით? ამაზე არის კიდევ საუბარი. აი ამ ფინანსურ მდგომარეობაზე, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე თქვენი საუბარი ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ რანაირად უნდა განვითარდეს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. შემდეგ აბა კიდევ რა მოდის, აბა კიდევ რა კარგი ამბავი მოდის, რა ამბავი მოდის, რა სიტუაცია მოდის თქვენ ცხოვრებაში. ეს არის ხუთიანის ხმლები, ხუთიანის ყვავი, ანუ ხუთიანის ყვავი, როცა ადგილი აქვს ვიღაცის მიერ ვიღაცის ჩაგვრას. მე არ ვიცი ახლა თქვენ ხართ აქ, ვისაც ჩაგრავთ თუ სხვაგ ჩაგრავთ თქვენ, ხო? აი თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ახლა, ვის მიმართ ხართ თქვენ ასე, ან ვინ არის თქვენს მიმართ ასეთნაირად, გესმით? იმიტომ რომ ენერგიების წაგლეჯვას აქვს ადგილი. ენერგო ვამპირთან გაქვთ თქვენ საქმე. ხო, აბა ნახოთ კიდევ, ესე იგი, ის რაც მოხდება თქვენს ახლო მომავალში. აბა ვნახოთ, ის რაც მოხდება თქვენს მომავალში. აბა ვნახოთ მომავლიდან რა ჩქარობს თქვენკენ. კიდევ რა ღირსშესანიშნავი მომენტები იქნება, რისთვისაც უნდა იყოთ მზად. ეს არის ათიანის თასები, ათიანის თასები. ეს არის ძალიან კარგი არკანი. არ არის გამორიცხული, რომ ადგილი ქონდეს თქვენს დაოჯახებაზე საუბარს. ათიანის თასები. აბა ვნახოთ მეორე არკანი, გვერდით მივუდებ მეორე არკანს და რას იტყვის. აქ ჩანს რვიანი, ესე იგი რვიანის ყვავი ჩანს. აჰა, ანუ შეიცვალა ახლა აქ ინფორმაცია, შინაარსი შეიცვალა, ანუ თქვენი ავადმყოფური ფიქრები, თქვენი დარდი დაოჯახებასთან დაკავშირებით, გესმით? ახლა აქ რომ ყოფილიყო სხვა არკანი, სხვა, მაგალითად თუნდაც აგურის ექვსიანი რო ყოფილიყო, მაგალითად სულ სხვა სიტუაცია ექნებოდა. ვიტყოდი რომ დაოჯახება ჩანს. მაგრამ ვინაიდან რვიანი ყვავი ამოვიდა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი დარდი ჩანს დაოჯახებასთან დაკავშირებით. აბა რაც მოხდება, რაც მოხდება მომავლიდან, ახლო მომავალში, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. აბა ვნახოთ, ეს რა არის? ეს არის შვიდიანის თასები. შვიდიანის თასი. შვიდიანის თასი, თქვენი ოცნებები ჩანს, ოცნებები ჩანს და აბა ვნახოთ ამ ოცნებების განხორციელება რამდენად არის პერსპექტივაში. დღის გზაზე, დღის გზაზე რომანტიული შეხვედრა. გესმით? ეს ის შემთხვევაა, როცა ადამიანის ოცნება მატერიალიზდება ვიზუალიზაციის პრინციპით. რაც უფრო ინტენსიურად ფიქრობს ადამიანი რაღაცა საკითხზე, მით უფრო მეტი შანსია და მეტი პერსპექტივა, რომ ეს მისი ოცნება ახდეს რეალურად. აი ნახეთ, აქ ჩანს თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნება, რომანტიული შეხვედრა, პიროვნება ჩანს თქვენს ახლო მომავალში, გაცნობა ჩანს და დღის გზაზე შეხვედრა. ეს რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ და აუცილებლად ახდება, ეს ის ინფორმაცია. მოდით ახლა მოვიშველიოთ ჩვენს მეორე დასტა, დასტა სახელწოდებით წითელი და შავი ბრილიანტები. აბა ვნახოთ. წითელი და შავი ბრილიანტები, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? წითელ და შავ ბრილიანტებს. რა გიწერიათ ბედით უახლოესი მომავლიდან? ის რაც აუცილებლად მოხდება. აბა ვნახოთ, რა გიწერიათ ბედით, ის რაც აუცილებლად მოხდება. აბა ვნახოთ. ოთხიანის თასები. აქ ჩანს, ესე იგი, ოჯახური წრე და რაღაც ჰარმონიზაცია, ჰარმონიული ურთიერთობა ადამიანებთან, ოჯახში, ახლობლებთან. ზრუნველობა, ზრუნველობას შეიგრძნობთ რაღაც ახლო მომავალში, ახლობლების მხრიდან.
აქ ჩანს კიდევ რვიანის თასები. რვიანის თასები ეს არის რაც უნდა იცოდეთ თქვენ მომავლიდან, რაც მოხდება მომავალში, ეს არის დალაპარაკება საყვარელ ადამიანთან, სიმპათიასთან, კარგი სასიამოვნო, ესე საზოგადოებაში ტრიალი და როიტყვიან ეს კონტაქტები ადამიანებთან, ძალიან კარგი მხიარულება, მხიარული პოზიტიური დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, თავშეყრა, რაც თქვენთვის მოდის ახლო მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ და რაც აუცილებლად მოხდება. აბა ვნახოთ კიდევ რას ხედავს დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები. ეს არის ქალბატონისთვის აშკარად ეს გაშლა. ამოდის ემოციები, გულები. შეყვარებული ქალბატონი, მზრუნველი ქალბატონი. ეს შეიძლება იყოს ოჯახის დედა, შეიძლება იყოს შეყვარებული, შეიძლება იყოს ბებია, შეიძლება იყოს მეუღლე, ან შეიძლება იყოს და. ადამიანი ქალბატონი, რომელიც ძალიან სასურველია და ძალიან სასიამოვნო ქალბატონი. აქვე ჩანს აქ ეს არის უფრო გათხოვილი, დაქორწინებული ქალბატონი. ეს ქალბატონი არის ყველაფერი ოჯახისთვის, ოჯახის გულია, ასე ვთქვათ. ვნახოთ აბა რაც უნდა იცოდეთ თქვენ მომავლიდან. რაც უნდა იცოდეთ. ოთხიანის ყვავი ჩანს აქ. აქ ჩანს და ჯანმრთელობის პრობლემა, შეიძლება ან ოჯახის წევრი იყოს ავად, ან შეიძლება თქვენ. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოდის, იმის მიხედვით ვითვით. აჰა, ეს ნიშნავს გზას, როგორც ეტყობა, ექიმთან ვიზიტი, ან რაღაც სამკურნალოდ წასვლა, აი რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა ჩანს. აბა რადონის პრობლემა. რვიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, სიტუაცია და მონდომება, რომ ისე იყოს, როგორც საჭიროა, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ვნახოთ აბა კიდევ რა მოდის თქვენი ბედის ხაზის მიხედვით, რა მოდის აბა თქვენკენ. ეს არის ცხრიანის მონეტები. ისევე როგორც პირველ დასტაში ამოვიდა, აქ ჩანხართ თქვენ, აი როიტყვიან, მარტო კი ჩანს, როგორ არა საცეყვარულო ურთიერთობა, მაგრამ ზოგადად მარტო გრძნობთ თავს. ეს არ არის ისეთი ურთიერთობა, რომ ვთქვათ, რომ აი თქვენ მორჩა და გათავდა, თქვენ ხართ მასთან ერთად და იქნებით სულ მასთან ერთად. რაღაც აი აქ ჩანს კიდევ, ისეთ რა არის, აქ ამოვიდა ქალბატონი დაოჯახებული, მაგრამ შეიძლება ეს ამ გაშლაში იყოს როგორც შეყვარებული ქალბატონი, რომელიც მარტო გრძნობს თავს აი ამ ურთიერთობაში. ნახოთ კიდევ რა მოდის ბედის ხაზიდან. ეს არის შვიდიანის კვერთხები, სადაც ჩანს თქვენი მონდომება ამ ურთიერთობისთვის, თუ აი ამ რაღაცა თქვენი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, რაც ამოვიდა აი ამ დასტაშიც ამოვიდა მონდომება თქვენი, რაღაც ცხოვრებისეული, აი ყოველდღიური ცხოვრების გაუმჯობესებისთვის მონდომება, სურვილი. რაც უნდა იცოდეთ, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ. აბა ვნახოთ, რა უნდა იცოდეთ. აი თქვენი სასიყვარულო ურთიერთობა ჩანს. შეიძლება ეს ისევ ის ურთიერთობა იყოს, ყოველ შემთხვევაში ამოვიდა ორი ადამიანის რომანტიკული ურთიერთობა საუბარი. და იცით როგორი ურთიერთობა, რაღაც აი ძალიან სპონტანური, შემთხვევითი, და აი ამ შემთხვევითი ურთიერთობით როიტყვიან ერთი ნახვით მოწონება, ერთი ნახვით სიყვარულს არ დავარქმევდი, უფრო ერთი ნახვით მოწონება ეს. აბა ვნახოთ, სადამდე მიგიყვანთ ეს ერთი ნახვის მოწონება. ვნახოთ აბა
შვიდიანის მონეტები. აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. ეს არის აი ეს არის ესე იგი ურთიერთობა თქვენ დაგჭირდებათ დიდი ძალის ხმევა რომ აი ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ გესმით აი რაც თქვენ უნდა იცოდეთ ну ესე იგი ფაქტიურად რა გამოდის რომ ადამიანის დაკავება დაგჭირდებათ თქვენ რაღაცა ხელოვნურად რაღაცა თქვენებური ხრიკებით, გზებით, რა ვიცი მე, რაც გაგაჩნიათ თქვენი ქალური თუ შეიძლება ახლა მამაკაცი მიყურებდეს, მაგრამ აი იმ რაღაცა ეშმაკობებით, იმ მეტი სიყვარულის გამომჟღავნებით, ну რაც თქვენს ბუნებით გახასიათებთ, რა თქვენ გახასიათებთ, რომ თქვენი პარტნიორი შეაკავოთ, დაიმორჩილოთ და ესე შეაკავოთ, რომ იყვნენ აი დაშორებას გადარჩეთ მასთან, გესმის, შეინარჩუნოთ აი ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ და რაც აუცილებლად მოხდება. აბა ვნახოთ, ეს არის კვერთხების დამა. ოჰო, ამოვიდა რაღაც მესამე პიროვნება უკვე ამ ურთიერთობაში ძალიან კვერთხების დედოფალი იგივე, რომელიც ძალიან ისე კლიმატს ცვლის ამ ურთიერთობას თქვენსა და მას შორის. ამ გამოჩნდა სამკუთხედი. აბა ნახოთ ერთი ნახოთ რამდენად შეძლებს ეს პიროვნება თქვენს დაშორებას. აბა ნახოთ ეს პიროვნება რამდენად შეძლებს თქვენს დაშორებას. თქვენს დაშორებას. აქ ამოვიდა რვიანის მონეტები. ეს არვიანის მონეტები მეთქი, პაჟის მონეტები, პაჟის. აქ ჩანს ის იგი შეუმდგარი პიროვნება, ну, იცით რა, თავიდანვე ამ პიროვნების დაჯერება და მისი გრძნობების დაჯერება არ არის მიზანში, არ არის, ну, ძალიან გონივრული არ არის ამ პიროვნებას არ დაეჯერება. ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ და მე განვაგრძოთ ისევ საკითხი. 4-იანის მონეტები. თქვენი გრძნობები, თქვენ აგვირდებით ამ ურთიერთობას, ძალიან კარგია, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, შეტოპილი არა გაქვთ ძალიან ღრმად ამ გრძნობებში და ძალიან გონივრულად აანალიზებთ იცით სიტუაციას, ძალიან გონივრულად. ეს ძალიან კარგია, რომ ადამიანს იმდენად არა აქვს დაბნელებული გონება და დაბინდული გონება, მან უნდა შეძლოს მოძრაობა გონებრივად გესმით, რომ გაანალიზოს რა ხდება მის თავს. ესე იგი, კიდევ რა გიწერიათ ბედის ხაზის მიხედვით, რა გიწერიათ ბედით? აბა ვნახოთ. ეხლა კონკრეტულად მე ვიცი, რომ თქვენ გაინტერესებთ კონკრეტულად, უფრო მეტი კონკრეტიკა. ეხლა სულ პირად საკითხებზე ამოდის, იმიტომ რომ როგორც ეთყობა თქვენ გაინტერესებთ უფრო მეტად პირადის საკითხები. მე მაინტერესებს, რომ თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია თუ რა გიწერიათ ბედით, რას უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ და რაც აუცილებლად მოხდება. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ რა იქნება. შვიდიანის თასები, შვიდიანის გული, რომანტიკული შეხვედრა. რაც მოხდება მომავლიდან, რაც მოდის, აი ნახეთ, თქვენი რომანტიკული შეხვედრა. ძალიან სასურველი შეხვედრა, სიახლოვე. იცით რომ არ მოელით, აი ესეთი სითბო წამოვა თქვენი არჩეული პიროვნების მხრიდან, თქვენი აი კონკრეტული პიროვნების მხრიდან, ისეთი სითბო და ყურადღება წამოვა. ეს რაც უნდა იცოდეთ მომავლიდან, რაც მოდის. აბა ვნახოთ შემდეგი. შემდეგი, აქ ჩანს რვიანის კვერთხები. ამ ადამიანის სურვილი ჩანს თქვენთან ყოფნის. თქვენთან ერთად ყოფნის. ეს არის სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ეს არის კეთილსინდისიერი ადამიანი, მართალი ადამიანი, რომელიც არ მოგატყუებთ. შემდეგ რაც მოდის ბედის ხაზით, ბედით რაც მოდის თქვენკენ. აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის ბედით, აი ნახეთ რა მოდის ბედით კიდევ. ეს არის იცით როგორი სიყვარული, რომ აი მოსვენებას რო გიკარგავთ. მოსვენებას რო გიკარგავთ, ისეთი სიყვარულია. და ხო იცით რომ დიდ სიყვარულს სევდაც დაყვება.
ეს არის შეიძლება დროებითი უთანხმოებაც იყოს ამ ურთიერთობაში. მაგრამ მე ისევ შეხვედრა. აბა ვნახოთ. ნახოთ შემდეგ როგორ ხედავს ბედის ხაზი აი ამ შეხვედრას. მე ისევ შეხვედრა. სულ გულები ამოდის, ძალიან კარგი არგანები ამოდის თქვენთვის. ეს ნიშნავს ბედნიერებას ამ ურთიერთობაში. მე მგონი ხედავთ 10-იანის თასები ამოვიდა. 10-იანის გული, ხო? და უკვე ერთად ყოფნა, წვილი არის ერთად. მე მგონი ხედავთ როგორი კაბაცაცვია და ეს არის ნამდვილი ნეფე დედოფალი, ხო? აი დიდი პერსპექტივა, ახლა თქვენთვის ვინც მისმენთ, რომ თქვენს კონკრეტულ პიროვნებასთან, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, აი ასეთი ბედნიერება გაიზიაროთ თქვენს. რაც მოდის მომავლიდან თქვენთვის, ეს აუცილებლად უნდა იცოდეთ და ეს აუცილებლად მოხდება ასე. იმიტომ რომ უკვე შედგა პროგრამა თქვენს მიმართ, თქვენთან მიმართებაში. და როგორც ვიცით, ტაროს თითოეული არკანი არის ინფორმაცია, ერთგვარი პროგრამა. და კიდევ, ესე იგი, კიდევ რამდენიმე არგანს ამოვიღებ, ის რაც აუცილებლად მოხდება. ის რაც აუცილებლად მოხდება, აი სასწაულია. სასწაულია მინდა გითხრათ, მინდა გაჩვენოთ ეს არკანები, ნახეთ როგორი არკანები ამოვიდა. და მინდა გავჩერდე ამ ერთადერთ ვარიანტზე და მეორე ვარიანტზე აღარ ვისაუბრებ, ვინაიდან ეს არის უნიკალური ინფორმაცია, ვინც ახლა მისმენს და ვინც ფიქრობს, რომ მასზე რეზონირდა. და აი ბოლომდე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. და რაც ესე იგი მოხდება ბედის ხაზის მიხედვით, ხო? ეს არის უკვე დაგვირგვინება. ეს არის დაგვირგვინება, აი ამასთან ერთად, აი შეიძლება ითქვას ყველა არკანი არის ბედნიერება, რაც ეხება როგორც პირად ურთიერთობებს, ასევე პირად ურთიერთობებს, როგორც ასევე ფინანსურ მდგომარეობასაც, ფინანსურ მდგომარეობას. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ მობილურში და დახედოთ ხოლმე, ესე იგი, ანუ რისი თქმა მინდა, ფაქტიურად მომდევნო თვეში აი ეს ინფორმაცია პერმანენტულად განხორციელდება. ისმით, პერმანენტულად განხორციელდება თქვენს აი ცხოვრებაში. ძალიან კარგი ინფორმაცია იყო, ძალიან. და მინდა გესურვოთ, რომ ასრულებულიყოს თქვენთან მიმართებაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ და ტაროს არხის მიმართ. ეს აუცილებელია მადლიერება, როგორც შემკითხველის მხრიდან, ასევე ტაროს მხრიდანაც, როგორც აი ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე და მიიღეთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე ინფორმაცია. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მშვიდობიანი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.